დიდი ფეხბურთიდან პოლიტიკაში კახი კალაძე, რომელმაც დაასრულა საფეხბურთო კარიერა, დღეს საქართველოში დაბრუნდა. კარგია, როდესაც სპორტსმენი ხვდება, როდის უნდა წავიდეს. კარგი იქნება, თუ ამას პოლიტიკოსებიც მიხვდებიან. ეს განცხადება კალაძემ აეროპორტში გააკეთა, სადაც მას ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები დახვდნენ. ასე შეხვდნენ გულშემატკივრები და ქართული ოცნების წევრები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ეროვნული ნაკრების ყოფილ კაპიტანს. კახი კალაძემ მათ საფეხბურთო კარიერის დასრულება და პოლიტიკაში მოსვლის გადაწყვეტილება გააცნო. ნაკრების ყოფილი მცველი სამომავლო გეგმებზე დეტალურად საუბარს მოგვიანებით აპირებს და ამბობს, რომ მისი ფეხბურთიდან წასვლა დროული იყო. ყველაფერს აქვს დასაწყისი, ყველაფერს აქვს დასასრული. კარგია, როდესაც სპორტსმენი ხვდება, როდის უნდა წავიდეს, როდის უნდა დაასრულოს, და კარგი იქნება, თუ ეს პოლიტიკაშიც გადავა რა, თუ იქნება მისაბაძი, როდესაც უნდა მიიღონ, როდესაც უნდა დაასრულონ. ფეხბურთელის გადაწყვეტილებას მიესალმებიან ქართულ ოცნებაშიც. ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კალაძესთან ერთად მათი პოლიტიკური საქმიანობა კიდევ უფრო ნაყოფიერი იქნება. მან თავი დაანება ფეხბურთს, იმიტომ რომ ქართულ ხალხს დადგომოდა გვერდით, დადგომოდა ხალხს იმის გამო, რომ დამთავრებულიყო ერთად სამუდამოდ ამ ქვეყანაში უსამართლობა, ძალადობა, და კახი კალაძე ჩამოდის, იმიტომ რომ ქართულ საზოგადოებას აუხდინოს ქართული ოცნება. ქართული ოცნების წევრი და ვეტერანი ფეხბურთელი ლევან ყიფიანი მიზეზებზე საუბრობს, რომელმაც კალაძის პოლიტიკაში წასვლა განაპირობა. კახის გადაწყვეტილება გამოწვეული იყო იმ ძიმე მდგომარეობით, რაც ჩვენ ქვეყანაში შეიქმნა, და მისი განდგომა ამ შემთხვევაში არ იქნებოდა სწორი, და მე ვფიქრობ, ეს ნამდვილად ვაჟკაცური გადაწყვეტილებაა, რომელსაც ალბათ სხვა სპორტსმენები და საზოგადო მოღვაწეები მიბაძა. გულშემატკივრები ამბობენ, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი მცველი ქართული ოცნების თავდამსხმელად ხელისუფლებას რამდენიმე დღეში მოევლინება.